კახეთის სტიქიის შედეგად 1500-ზე მეტი ადამიანი დაზარალდა და 22 დაშავდა თელავში. ქარიშხლის შედეგად სხვადასხვა დაზიანებები საავადმყოფოში 18 ადამიანი მოხვდა, გურჯაანში კი 4. მათი უმრავლესობა საავადმყოფოდან უკვე გაეწერა. ერთ-ერთ ქალს ნერვიულობის ნიადაგზე ინსულტი განუვითარდა და მისი მდგომარეობა მძიმე იყო. სტიქიის შედეგად თელავისა და გურჯაანის რაიონის მცხოვრებლებს მნიშვნელოვანი მატერიალური ზარალი მიადგათ. ქარიშხალმა ასობით სახლს სახურავი გადახადა, მოსახლეობას პირუტყვი და შინაური ფრინველი დაეხოცა. განადგურდა ნათესები და მოსავალი.